Kasarto Park bomborashi ki ert-erti qvelaze ekstremaluri attraktsioni gaixsna amerikuli mtebis pirvelis tumrebi baushvebi da mati mshoblebi iqven mas shoris iqo asove chveni korrespondenti Nutsa Trapaidze. Orchestrisa da uamravi stumris tanhlebit mtatsmindis parkshi sva ukve qualastvis saqvarel attraktsions kidev erti sheemata. Akhla bomborashi qvelaze ekstremaluri da namdvili amerikuli mtebi dgas da mzapri shegrdznebebis moqvarulebs dauvitsqar gaseirnebas pirdeba. Ჩვენი სტუმრები უკვე დიდი ხანია ელოდები ამ მთაწმინდის პარკში აი ამ ატრაქციონის გახსნას. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ექსტრემალური ატრაქციონი და მძაფრი შეგრძნებების მოყვარულებისთვის ეს არის მაქსიმალური სიამოვნება. ძალიან ექსტრემალური არის. და ძალიან მაგარი იყო მარტო. დევრი ვიკი. კარგი იყო ძალიან მარტო. ისინი რომლებმაც გაბედეს და ახალგახსნილ ამერიკულ მთებზე პირველები დასხდნენ, ამბობენ რომ შედეგმა მოლოდინს გადააჭარბა. ჰოლანდიური კომპანიის მიერ დამონტაჟებული ატრაქციონი ყველაზე ექსტრემალურია, რაც კი საქართველოში აქამდე ყოფილა. ეს არის ყველაზე ექსტრემალური ატრაქციონი, რომელზეც კი თორმის განმავლობაში და არ გვეყოს ემოციები, რომ უკვე მეორე წრეზე მივდივარ. This ride is the safest ride in ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ატრაქციონი, რაც აქამდე მინახავს. აქ ყველაფერია მძაფრი შეგრძნებების მოყვარულთათვის, ასე რომ ესტუმრეთ მთაწმინდის პარკს და აღინანებთ. ამერიკული მთები ახლა შემდეგ სტუმრებს ელოდება დღეიდან ექსტრემალური ატრაქციონით მოგზაურობა 12 წლის ზევით ნებისმიერ მსურველს შეუძლია.